السكيورتي تيجي الماسنجر يرو من ساكون بوبولا لوريا بوبولا لوريا مش هو بس اللي بقول ده سر سر السكيورتي تليكوم اني تي كايزر تليكوم اكتر بقى عقب اللي بس كاتشا ده انا شو تقولش روسولي ورسي روسولي نومانيا سايتي شو قلت لك كوندي نشوف صورة ده السكيورتي شو دي ده اوتري سر بول ورسي رو من سكي بروجرامس გამოუშვა ასე ამ ბოგმანიამ გამოუშვა ასე რომ შეგვიძლია გადმოვწეროთ. და დავაყენოთ ჩვენს კომპიუტერში. მისი საინტერესო პაკეტი გამოიყურება შემდეგნაირად. აქ შეგვიძლია ავირჩიოთ ენა. დაინაზე იყოს პროგრამა, ასევე ირჩევა ის პროგრამა ადგილი, სადაც ხდება პროგრამის დაინსტალირება, ვეთანხმები ყოველივე ამას და ვაგრძელებ ინსტალაციას. Ну, им чирдебом холод экран зе, да не чини месяц мог стать, мы что-то гало кетеп, оно автоматур гашу базия саубари. Хави вот так аушват. И сари иконы. Программиса. Да, да, марты вятит кмис гау скайпс. И гибе функция бигачни, он тупро тахвет, или шей лебает квас, тупро дизайн схрив, залин, тупро дизайн схрив, ариан, цасулеби. Мокетек арис пони, რომის დაყენება შეგიძლიათ ფერების მიხედვით. ასევე შეგიძლიათ შეცვალოთ, ანუ დააყენოთ სხვა ფერი, ან თქვენს მიერ დამონტაჟებული. გადიდება და ჩვეულებრივ აკაუნტი საიტიდან ხდება რეგისტრირებული მომხმარებლის შეცვლა. თუ არ ხართ რეგისტრირებული აჭირთ ამას და აქ უკვე გაივლი რეგისტრაციას. ახლა გავიაროთ რეგისტრაცია, შევქნათ ახალი აკაუნტი და მე მოვახსნიოთ მის საშუალებით შეცვლა საიტიდან სახელებს ჩვეულებრივ შევავსებთ. აქაც ჩვენი ელექტრონული ფოსტის მისამართი და პაროლი. პაროლი მოკლე გამოვიდა. შევცვალოთ. ჩვენი დაბადების დღე რიცხვი თვე. და დამცავი კოდი. ვაჭეროკ. და მეუბნება რომ შედი email-ზე, სადაც გამოგიგზავნე უკვე დასტური. რა თქმა უნდა, იმისაც რომ დარწმუნდეს, რომ email ნაბია ჩვენი. Ну, შევიდეთ ჩვენს email-ზე. Და დავეთანხმოთ, რომ ჩვენ ამდულად ვართ. Ექსურს რეგისტრაცია გავიაროთ ICQ-ში. ესე ჩვენი email-ი და სახელი, ამის ასე მოახდენ შესვლასაც, და პაროლი ასე მოახდენ შესვლას, ანუ რა შესვლა მომინდება, მაგრამ ფო email-ს, პაროლს და შევალ უკვე პროგრამაში. Да че хэбэ тут он шигнит. Программа же, асэ уцеп шэс пцан амэк тавазу псу шэгу излия. Гавакет тут мэгубрэ бэ дау матот. Румэльсэ сгачинэд май секьюрэ ткомунда. Фейсбуки дан, Gmail-и дан, ан Yahoo дан, ан эбисмери. Сапосто клиенти дан. Акэт нахтэбэ смс бэс гакзам дэн, сэ смс шэт гобинэ бэ бэ. Игэ тамаши бэ гэрдэт. Ванкопилэ бэ, сэ дэнэс хтэбэ тамаши чартва. Акэт нэшэгэ аучэв дэн, эбисмери тамаши та гаушэвт. შეგვიყვანა საიტზე, სადანაც უკვე ვითამაშებთ, სერვერ საიტზე, რომელზეც უკვე არის ფლეშ თამაში. Ну, ეს გამორთოთ. Да, ასევე მისი გვერდი Mail.ru-ზე. Ну, სადაც არის მისი მომხარებლები, მისი ფანები და ასე შემდეგ. Да, სადაც შეგიძლიათ დასვათ კითხვები ამ პროგრამასთან დაკავშირებით. აქ მომხარებლები შეგეთ თქვენი მეგობრების ვიდეოები ან სურათები, რომლებიც გეყოლებათ Facebook-იდან დამატებული, ასე ან რომელიმე საპოსტო კლიენტიდან. აქვს ერთ ჩვენს სტატუს და ასევე სურათის დამატების ფუნქციაც იქვია. Ну, ავირჩიოთ რომ იმის სურათი რომელიც გვიდა რომ დავამატოთ. Да ვეთანხმები. შედეგად აიკრიფება, აიტვირთება სტატუსი, დაყენდება და ეს როგორც ხედავთ სიახლის შესახებ, რა თქმა უნდა, გვასმენს. ასევე გვასმენს ნებისმიერი სხვა სიახლის შესახებ იმ აღნიშნული ველიდან, ანუ თუ ჩვენ მეგობარმა შეცვალა სურათი, თუ Facebook-ზე რაღაც დააგდო და ასე შემდეგ. Ну, блин. ცვლილებები არის. როგორ შეიძლება ძიება ძიებაში მაგალითად გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში, ან ახ ბევრს გვიას რომ არჩევნებს დავართ ვიღაცას ერქმევა. Вот დავიმატოთ. ეს არის მისი მონაცემები, მისი სურათი, მეგობრები და ასე შემდეგ. Ну, как бы, ну, так статусы, да, гуматы. Ну, учитывая группа, группы, а ну, რომელიც, რომელიც ჩვენ გავიგებთ, თუ ვინ არის ეს პიროვნება ჩვენთვის, მეგობარი, ტერი თუ ასე შემდეგ. Ну, в общем, тоже იყოს მეგობარი და დავაჭირ დაბავით. Ან დამატებ.
ანა უკვე გაჩნდება ჩვენს მეგობრების სიაში. რაც შეეხება აქ ისევ გვაქვს შესაძლებელი ფონის ფესტივალის ვე შესაძლებელია, როგორც წინათ იყო შესაძლებელი, ანუ ჩართვამდე აქაც ვირჩევთ ფენს და გარდა ამისა დამატებულია უკვე ფონები, ანუ შეგვიძლია გადმოვიწეროთ სხვადასხვა ფონი და მოახდინოთ მისი გალამაზება ჩვენი დიზაინის, ანუ ამ შემთხვევაში მოდით რომელიმე საფეხბურთო ფონი გადმოვწეროთ, ანუ დავაყენოთ ჩვეულებრივ რკმაზე კლიკით, ის არჩეული იქნება ჩვენი მესენჯერის ფონად. აქ მასთან, ანუ აქ ამის საშუალებით შეგვიძლია გავგზავნოთ ფაილი მას, როგორც ხედავთ შეზღუდვა არ გვაქვს, ანუ ნებისმიერი ფაილის გაგზავნა შესაძლებელია. ასევე SMS-ის მიწერა პირველ მისთვის შეგვიძლია ტელეფონზე, ანუ თუ ტელეფონს ნომერი ექნა დარეკვა, ამის საშუალებით დაურეკავთ და დავილაპარაკებით, რა თქმა უნდა, და ვიდეოს არ დარეკვა. იგივეა რა Skype-ის ფუნქცია. შეიძლება მესიჯი მიწერა, შეგვიძლია მის საშუალებით მესიჯი თან მიწეროთ, აბის მე ინფორმაციები სასურველი, რა თქმა უნდა, და თუ პასუხი იქნა, იქნა. ძალიან კარგი, ასევე არის smile-ები, განყოფილება. smile-ები უფრო გაცილებით ემოციურია ვიდრე Skype-ს გააჩნია, მაგრამ Skype მას ერთ-ერთი აღიარებული პროგრამაა, ასე რომ მას ელაპარაკი ალბათ არც ხის შედარება ალბათ არ ხის, ამის საშუალებით იგივე შეიძლება ფაილების გაუგზავნოთ მას რაიმე სახის ფაილი. აქედან ხდება დაწყობა ერთგვარი დიზაინის მხრივ, ანუ როგორ გამოიყურებოდეს ესა თუ ის დეტალი, იგივე ახლა კონტაქტებისთვის მაგალითად, ანუ როგორ ჩანს აქ ანა მოგწერა პასუხი. აშკარად ვერ გაიგო ქართული ენა, ჩვენს გავეხმაროთ. ო, აქ შეიძლება ამის დაწყობა ეს, ანუ და ასევე ჯგუფი, ახ მეგობრები კატეგორია გაჩნდა, ნუ თუ ოჯახის წევრები იქნება, ოჯახის წევრებს მიუთითებ და ასე შემდეგ. მოგეთ ეს გასტორდება. რაც ეხება თვითონ მესიჯებას, აქ გვაქვს როგორც ჩვეულებრივი smile-ები, ასევე სხვადასხვა ანიმირებული ეფექტები, ისა სიურვის მარი, ასევე შეგვიძლია ანიმაციები აქედან ნებისმიერ საერთჩევ თავის ხმოვანი ხმოვანი გაფორმებით ესე გაიგზავნება ჩვენს მეგობარს. ასევე სხვადასხვა ტიპის ნახატები ერთგვარი იგივეს გეთქონდა შესაძლებელია რომ გაგზავნოთ მას. აქ შეგვიძლია ტექსტის მოხატვა, ანუ გავამოქოთ ასოები, დავხაროთ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, გავადიდოთ ზომაში. ნუ ეს განყოფილება არის ახსნეს, ანუ ახსნეს ასე მიხსნ, ანუ როცა დაუწერ მას სიტყვას, მოგცემ სიტყვის განმარტებას, ჩაუწერეთ dog და მომცარო რუსულ ენაზე ჩაუწერეთ და მომცარო ეს არის ზაღლი და ასე შემდეგ. ნუ გარკვეული ინფორმაცია მომაწოდა მას, ასე შეუძლია სხვადასხვა ენებზე მოგაწოდოთ ახლა შეთქვილ სიტყვაზე ინფორმაცია ისი მნიშვნელობის შესახებ, რა თქმა უნდა.